ქალბატონ თამარ მეგრეშვილის მინდა დაუთმო შემდეგი მოხსენებით საჭვლის მომნელებელი ტრაქტის პათოლოგიური მდგომარეობის კორექციის თანამედროვე მიდგომა. გთხოვთ ქალბატონო თამარ. მადლობთ. ძვირფასო კოლეგებო, პატივცემულო საზოგადოებო, მოგესალმებით. და მინდა ასევე თქვენის ნებართვით მივესალმო ჩვენ სტუმარს და мадლობა უთხრა საინტერესო მოხსენებისთვის. Приветствуем вас на нашей земле. Спасибо за ваш очень интересный доклад. Ჩემი თემა საჭმლის მომნელებელი სისტემის პათოლოგიური მდგომარეობების კორექცია. თუ რაიმე თერაპიული ან სხვა ქირურგიული სხვა დარგის დაავადებები არსებობს, ისინი აუცილებლად აირეკლება საჭმლის მომნელებელ სისტემაზე. ამიტომ ეს პრობლემა უდგება ყველა დარგის სპეციალისტს და მინდა შემოგთავაზოთ რამოდენიმე ჩემი დაკვირვება და დღევანდელი პანდემიის პირობებში საინტერესო მინიშნებები ამ სისტემის პათოლოგიების კორექციაში. თემის მიზანი ზუსტად ეს არის, რომ დღევანდელი პირობების გათვალისწინებით გავითვალისწინოთ იმ მედიკამენტების გამოყენების უნარი, რომლებსაც ბიომარეგულირებელი პრეპარატები ქვია. მე აღარ გავაგრძელებ იმ საუკეთესო მოხსენებების თემატიკას, რაც იყო ჩემს წინ, ამიტომ პირდაპირ გადავალ საჭმლის მომნელებელი სისტემის პრობლემაზე საქართველოში. Თქვენ ხედავთ წითელ ხაზს. Красной линией показаны инцидентность и превалентность синей – это заболевания желудочно-кишечного тракта в Грузии. Постепенно они прибавляются. Не думаю, чтобы у вас на родине было немножко лучше, поэтому это, я думаю, общемировая проблема. ესე იგი, საჭმლის მომნელებელი სისტემის პათოლოგიები როგორ მატულობს, თქვენ ამას ძალიან კარგად ხედავთ ინციდენტობის და პრევალენტობის მხრივ. Ყველაზე საინტერესო არის გერდი. ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, დიდი კითხვითი ნიშანი გასტროენტეროლოგიაში, გასტროეზოფაგალური რეფლუქს დაავადება, რომელსაც აქვს საოცარი უნარი. ეს არის აისბერგის ფენომენი. აისბერგის ფენომენი, რომლის 1/3 მხოლოდ გართულებულ შემთხვევაში ხდება ექიმის ხელში, დანარჩენი 2/3 წყალქვეშ არის და პაციენტ აქვს შევილები, მაგრამ ის ექიმთან რატომღაც ვერ ხვდება. Это уникальная ситуация гастроэзофагального рефлюкса. Он похож на этот ледяной айсберг. 1/3 только попадает в зрение врача, в поле зрения, а 2/3 они находятся под водой. Поэтому эти пациенты страдают и в конце концов приходят в очень тяжелом состоянии, обращаются к врачу. Диспепсия ეს არის ერთ-ერთი საინტერესო დიაგნოზი, რომელსაც მე მინდა გულზე ხელი დავიდო და იშვიათად ვწერ. K20 შიფრით. თქვენც ასევე დამეთანხმებით, რომ თითქმის არ ხმარობთ ალბათ ამ შიფრს. ძირითადად ვწერთ გასტროენტერიტი, ქრონიკული გასტრიტი, კოლიტი, გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი ხო ყველაფერზე და დისპეპსიას რატომღაც არ ვწერთ. ამ დროს დისპეპსია არის ფუნქციური და ორგანული და 60% პაციენტების გასტროინტესტინალური ტრაქტის ანთებითი დაავადებების პირველი ეტაპი ეს არის дисπепсия. Თქვენ კარგად იცით ამის შესახებ. Значит, это диспепсия, он в шифре международном К30. И он очень редко превалирует в диагностике. Очень редко, к сожалению. ორი ვარიანტია: პოსტპრანდიალური დისტრეს სინდრომი, პოსტპრანდიალური დისტრეს სინდრომი და ეპიგასტრალური ტკივილის სინდრომი, რომელიც გავს კუჭის წყლულს. შემდეგი ეს რომის კრიტერიუმებია, მე არ გავაჩერებ თქვენ ყურადღებას ამაზე და შემდეგი ეს არის ღვიძლის დაავადებები. Заболевания печени. Ევროპის ასოციაცია ღვიძლის დაავადებების გვაძლევს ინფორმაციას, რომ 29 მილიონი ევროპელი 6% დაავადებულია ღვიძლის დაავადებებით და სიკვდილის გამომწვევ მიზეზებს შორის მას მეხუთე ადგილი უჭირავს. 10 მილიონი ევროპელი საუკუნის მიჯნაზე სხვადასხვა ვირუსის მტარებელი იყო, B და C ჰეპატიტი. ასევე ტრანსპლანტაციის დიდი პრობლემა ევროპაში დგას და ღვიძლის არაალკოჰოლური ცხიმოვანი დაავადება, რომელიც როგორც მეტაბოლური სინდრომის ერთ-ერთი ნაწილია,
24%-ამდე არის ევროპის მოსახლეობის дакавებული. Статистика печёночных заболеваний в Европе, она говорит о том, что очень распространены вирусы Б и С. Ну, конечно, сейчас С-гепатит лечится, но Б остается большой проблемой. И дальше идет алкогольная и неалкогольная болезнь печени, которые являются как бы предвестниками медленной ласковой смерти, потому что в конце концов это доходит до конечной стадии печёночного заболевания. Ბოლოს და ბოლოს ჩვენ მივდივართ ღვიძლის ციროზამდე, რომელიც არის ღვიძლის დაავადების ბოლო სტადია. Აი ეს არის მეტამორფოზა, რომელსაც გაივლის ღვიძლი, სტეატოზი, არაალკოჰოლური სტეატოჰეპატოზი, მერე მოდის ღვიძლის ციროზი, ფიბროზ печёночной ткани, гепатоцеллулярული карцинома, ჰეპატოცელულური карцинома. ღვიძლის დიფუზური დაზიანების ბიოლოგიური გამოსავალი. ნახეთ, ქრონიკული ღვიძლის დაზიანებიდან 30% არის ციროზი, 30% ციროზа в течение 5 лет. და შემდეგ დგება საკითხი ღვიძლის ტრანსპლანტაცია პეჩენი და ბოლოს არის სიკვდილი რასაკვირველია. Ამასთან ახლავს ჰეპატოცელულური карцинома, это карцинома, первичная карцинома печени и печёночная недостаточность. Так что континуум развития диффузного заболевания печени, ღვიძლის დიფუზური დაზიანების ბიოლოგიური გამოსავალი ბოლოს არის სიკვდილი. რაც არ უნდა სამწუხარო იყოს, ეს ასეა. Აი ეს სლაიდი მინდა გაჩვენოთ, ეს არის ოჰაიოს შტატში ღვიძლის ტრანსპლანტაციის ძირითადი индикаტორი დათვლილია საუკუნის დასაწყისში. В начале 21 века в штате Огайо посчитали причину трансплантации печени, индикаторов трансплантации. აღმოჩნდა, ეს წითელი არის С-гепатიტი. ეს ალკოჰოლური ციროზია და ეს არის არაალკოჰოლური ნეში. Non-alcohol steatohepatitis. ნახეთ, როგორ ხდება С-гепатитმა თანდათან დაიკლო уменьшился. Рატომ? Потому что лечение существует. იმიტომ რომ მკურნალობა არის, ხო? ციროზი შესაბამისად აი ამ ეტაპზე ცოტას იკლებს, მაგრამ არაალკოჰოლური ცხიმოვანი ჰეპატოზი ნეში ამოდის როგორც ერთ-ერთი გაიზარდა 2%-დან 30%-მდე მისი როლი ღვიძლის ტრანსპლანტაციაში 2000-დან 2012 წლამდე. შემდეგი არის მასთან ასოცირებული ჰეპატოცელულარული კარცინომა. და თქვენ ხედავთ, როგორ მატულობს თანდათან აი ეს მწვანე არის არაალკოჰოლური ღვიძლის ცხიმოვანი დაავადება, მეტაბოლური სინდრომის შემადგენელი ნაწილი და მისი როლი და ფუნქცია თანდათან მატულობს წლების განმავლობაში 10 წლეულში. გადააჭარბა ისეთ როგორიც არის B ჰეპატიტი და C ჰეპატიტი. ღვიძლის მედიკამენტური დაზიანება, ეგრეთ წოდებული დილი. ეს არის ყველა ნებისმიერი რატომღაც თვლიან ნარკოტიკული საშუალებები და არ არის ეს მასა. ყველა მედიკამენტი თქვენ იცით ღვიძლში გაივლის, ამიტომ ღვიძლი არის იმის ბარიერი, რომელიც იხარჯება, იცვლება, ზიანდება და აქედან გამომდინარე სიყვითლის სინდრომით პაციენტების 5%-ს აქვს მედიკამენტური, ეგრეთ წოდებული ტოქსიური ჰეპატიტი და 2%-ს ვინც სისტემატურად იღებს არასტეროიდებს, ანტიანთებიც მედიკამენტოზური ჰეპატოტოქსიურობა უვითარდებათ. ბილიარული ტრაქტის дисфункция, ეს არის дисфункция билиарного тракта. Это похоже на скульптуру Лаокоон. გადამუშავება შეწოვა დაირღვა. извиняюсь, ბოდიში. ღვიძლის ესე იგი გადამუშავების და შეწოვის პროცესი ერთი რგოლი, მერე ან ვითარდება სწრაფი ბაქტერიული ზრდა, ანუ SIBO და მერე მოტორული დისფუნქციის დარღვევა. ანუ ეს ყველაფერი ერთად ნიშნავს ბილიარულ დისფუნქციას, რომელსაც მოყვება შემდეგ ისეთი საინტერესო დაავადება, როგორც არის გაღიზიანებული ნაწლავის синдромი, IBS. ეს არის синдром раздраженного кишечника, который следует за билиарной дисфункцией и начинается нарушение не только секреторно-моторной функции, но и также остальных других функций желудочно-кишечного тракта. ანუ მუცლის ტკივილი, აბდომინური დისკომფორტი, მეტეორიზმი, ეს ყველაფერი ვითარდება ძალიან მინდა გითხრათ დაჩქარებული წესით ჩვენთან 21 საუკუნეში.
ამ სინდრომს ახასიათებს? ტკივილი ჩერდება დეფეკაციის აქტის შემდეგ, ადგილი აქვს ჯერადობის ცვლილებას, პაციენტი ამბობს ხანფაღარათი აქვს, ხანყაბზობა და ადგილი აქვს ფეკალიის ფორმის შეცვლას. დღევანდელი პანდემია კორონავირუსი. კორონავირუსი, აი ეს არის ლამაზი ასეთი წრე, ეს მასზე კორონები, სპაიკები და ამ პანდემიის პირობებში საჭმლის მომნელებელი ტრაქტმა ძალიან დიდი როლი შეასრულა და ამას გაჩვენებთ. ეხლა ცოტა რამ ისტორიის შესახებ. 2002 წელი, 2002, Კიტაი, SARS-CoV, 8000 შემთხვევა და 15% ლეტალობა. 2019 წელი ბოდიში და 2012 წელი. ნახეთ, 2012-დან 10 წელიწადში ჩნდება MERS-CoV, საუდის არაბეთი, 2500 შემთხვევა, სიკვდილი 37%, გაიზარდა 15-დან 27-მდე. და ცოტა ადრე, 10 წლით ადრე, 2019 წელს ჩნდება ახალი ვირუსი, რომელსაც novel CoV, ახალი კორონავირუსი ქვია, ისევ ჩინეთში, უხანში 43000 შემთხვევა და 1000 შემთხვევა სიკვდილის ლეტალობა 3%-ის ფარგლებში. დიაგნოზი, კლინიკური კლასიფიკაცია ჩამოყალიბდა მთელ მსოფლიოში. პირველი ასიმპტომური, პრესიმპტომური ინფექცია, მსუბუქი დაავადება, საშუალო სიმძიმის, მძიმე და критикული დაავადება. SARS-CoV инфекция имеет несколько градаций по диагнозам: асимптоматичная, преинфекция, легкая форма, средне-тяжелая, тяжелая и критическое заболевание. ამის მერე მინდა ცოტა ხანს შევაჩერო თქვენი ყურადღება იმუნოლოგიაზე. COVID-19-ის რა შვაშია საჭმლის მომნელებელი ტრაქტი. თქვენ შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ როდესაც ამას განვიხილავ, მიხვდებით. დაავადების მიმდინარეობა ასეთია. ინკუბაციური პერიოდი და ვირუსის რეპლიკაცია. ნახეთ, მაქსიმალური ვირუსის რეპლიკაცია პირველ კვირაში. 10 დღემდე პაციენტი აქ გადამდებია. მერე იწყება ამ ვირუსზე ზემოქმედება იმუნური სისტემის, მერე დაიშლება ეს ვირუსი და გვიან ფილტვის ფაზაში ვირუსი პრაქტიკულად პაციენტი გადამდები არ არის. მაგრამ იმუნური დისრეგულაცია იწყება, ნახეთ, მატულობს ეს ციტოკინური შტორმის სახით და T-უჯრედების დისფუნქციით. აი ზუსტად ეს მინდა გაჩვენოთ ახლა თქვენ რა კავშირშია საჭმლის მომნელებელ სისტემასთან. ნახეთ, აქ წარმოდგენილი მწვანე ადამიანები გახდნენ ავად. აქედან ყვითელი გახდა 5 პაციენტი, გადავიდა პნევმონიაში, მაგრამ იმუნური ანთების პასუხი მატულობს და ღვიძლის ვირუსის რეპლიკაცია მცირდება და ოქსიგენური მოთხოვნა თანდათან ორგანიზმის კლებულობს. ნახეთ, როგორ ჩადის ქვევით. აი ეს 5 კაციდან 3 გადადის მძიმე დისტრეს სინდრომში, 2 მოკვდება, შავი. 1 შეიძლება გადარჩეს ისიც თუ ღმერთი მოინდომებს. აი ამ დისტრეს სინდრომს გაჩვენებთ აგერ და ახლა მინდა ყველაზე მთავარი გაჩვენოთ. გასტროინტესტინური სიმპტომები, რომლებიც დაკავშირებულია ტვინი, ფილტვი, ნაწლავი. ეს არის SARS-CoV-2 სამიზნეები. Это цель поражения этого вируса. აი ეს პრობლემა ხდება ნაწლავში, მიკრობიოტას დარღვევა, დისრეგულაცია იმუნური პასუხის და ის ციტოკინური შტორმი, რომელიც აქედან იწყება. და აი ყველაზე მნიშვნელოვანი სლაიდი მინდა გაჩვენოთ, აქ არის ძალიან საინტერესო მონაცემები. ნახეთ, ეს არის რეცეპტორები, AC2 რეცეპტორი, ყველამი ვიცით, ხო? და სერინ პროტეაზა. ესენი ეხმარებიან ვირუსს შეჭრაში ორგანიზმში და ყველაზე მეტი არის საჭმლის მომნელებელ სისტემაში, შემდეგ არის პანკრეასი და ღვიძლი. ძალიან ბევრია AC რეცეპტორები ამ სამ ორგანოში. ნუ ფილტვში არის სერინ პროტეაზას და AC-ც. ანუ აქედან გამომდინარე, თუ ვინმეს გონია, რომ მარტო ტვინი და ნაწლავია დაკავშირებული, ასე არ არის. ნახეთ, ნაწლავ ტვინის, ნაწლავ ფილტვის
ნაწლავ ღვიძლის და ნაწლავ თირკმლის ღერძები შეიქმნა COVID ინფექციის ფონზე. აქედან გამომდინარე, საჭმლის მომნელებელ სისტემას მიეკუთვნება ერთ-ერთი წამყვანი ადგილი პათოგენეში, ამ ინფექციის პათოგენეში. ეს არის ის სურათები, რომლებიც მე მოვიპოვე, ეს არის ნაწლავში ვირუსის ჩართულობა, თქვენ ხედავთ, აგერ ეს თეთრად ვირუსია, კიდევ არის, აი ნახეთ, აქ უფრო კარგად არის წარმოდგენილი, როგორ იჭრება ვირუსი ნაწლავის კედელში, ეს არ არის დაზიანებული, ეს კი დაზიანებულია, სანათური ხედავთ და ეს არის უნივერსიტეტი, ნიდერლანდების უნივერსიტეტი, ვირუსი როგორ აზის ეპითელიუმის ხაოს ნაწლავში. აი აქედან იწყება პრობლემა. ნახეთ, ამიტომ ბიორეგულაციურ თერაპიულ მულტიმიდგომას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა. რატომ? იმიტომ რომ თქვენ წინა მომხსენებლებმა მოგახსენეს, რომ ეს არის აქტივაცია ავტორეგულაციური მექანიზმების. ჩვენ ვამბობთ, რომ სცენარი ინფექციონისტები ვამბობთ, რომ სცენარი იწერება ცაში. SARS-CoV-2 სცენარი ჩემი სრული პასუხისგებლობით შემიძლია გითხრათ იწერება ცაში. იქ იწერება ის გამოსავალი, რომელიც უნდა დაემართოს ამ პაციენტს. იმიტომ რომ ვერანაირად ვერ ახსნით იმას, რატომ გადარჩა რეანიმაციაში ერთი პაციენტი და რატომ მეორე ვერ გადარჩა. ორივეს ერთნაირი მიდგომა ჰქონდა. ეს იმ პაციენტის იმუნური სისტემის, საჭმლის მომნელებელი სისტემის ბრალია, ვინც გადარჩა და ბრალია, ვინც მოკვდა. ამიტომ აი ამ იმუნომოდულაციას, ბიოცენოზის აღდგენას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თუ ჩვენ ჩვეულებრივი ტრადიციული მედიცინის პირობებში შევძლებთ ბიორეგულაციური თერაპიული მიდგომის გამოყენებას, ამით ჩვენ შევამცირებთ COVID-ით ავადობას. ეს ჩემი ღრმა რწმენაა და შემიძლია ამაზე, ასე ვთქვათ, გარკვეული აზრი, ჩემ თავს უფლება მივცე და гарკვეული აზრი. Считаю, что если будет традиционными лекарствами употреблены вот биорегуляционные терапевтические подходы в лечении пациентов, то думаю, что это мое личное мнение. В будущем это, конечно, будет более ясно видно, что эти механизмы, эти препараты помогут уменьшить частоту тяжелых случаев вирусной инфекции. Hepar compositum heli, hepeli, ქალბატონ მანანას ვთხოვე, რომ აი ეს არის ჩემი საყვარელი პრეპარატები. Hepar compositum heli არის ყველაზე ჩემთვის ძვირფასი, იმიტომ რომ ვიყენებ ამას ღვიძლის ცხიმოვანი დაავადების დროს, ნაფლდის დროს, მაგრამ hepeli ფაქტიურად შემიძლია გითხრათ, რომ ყველა მეორე პაციენტს, ვისაც სანახულე გზების დისკინეზია, ყველას უნიშნავ. რატომ? იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ სანახულე გზების პრობლემა მოიხსნება და ამით მისი მდგომარეობა გაუმჯობესდება. ნუქს ვომიკაზე ქალბატონი მაია გელაპარაკებოდა ჰომაკორდზე, რაც შეეხება ჩემს მიდგომას ამ პრეპარატთან, ქალბატონ მანანასაც უთხარი, მოზდილებში ვიყენებ მეტეორიზმის მოსახსნელად. ძალიან ეფექტურია მეტეორიზმის მოსახსნელად, ასევე მუკოზა კომპოზიტუმი ჯერ კიდევ ადრეულ როცა შემოვიდა ეს პრეპარატები დივერტიკულოზის დროს და წყლოვანი დაზიანების დროს, გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომის დროს გამოგვიყენებია და ქალბატონი მანანა საქმის კურსია რომ კარგი შედეგი ჰქონდა, ლიმფომიოზოტის პასკუპრელი და ამ დანარჩენებს ნამდვილად აღარ უნდა ჩემი ქება და დიდება. შემდეგი პრეპარატი, აი ჰეპარ კომპოზიტუმი, მე მყავს პაციენტი, რომელიც ახალგაზრდა 40 წლამდე მამაკაცი, ღვიძლის ცხიმოვანი გეპატოზით, 2 თვე ჰეპარ კომპოზიტუმს იკეთებდა ინექციებს. როგორც ცადა დედამიწა, ისე განსხვავდება ეკოლოგიური მონაცემებიც და რასაკვირველია, დისლიპიდემია მოიხსნა და ღვიძლის ფუნქცია. მაგრამ მე ვერ გეტყვით, რომ ეს მთელი ცხოვრება. ალბათ ეს ეტაპობრივად უნდა იყოს ეს კომბინაციები გამოყენებული პაციენტთან. შემდეგი არის ჰეპელი, ამაზე გითხარით, რომ საუკეთესოდ ამცირებს დისტროფიას, იმიტომ რომ ნაღლის რეოლოგიურ თვისებებს, холестаз амцирებს, нормализует реологически особенности желчных кислот и снимает синдром холестаза. Один из моих любимейших препаратов в назначении. Нукс вомика გითხარით, წვეთებიც არის და საინიექციო ხსნარი, სპაზმოლიტური და ანთების საწინააღმდეგო ვთქვათ, შეიძლება ყველაფერზე ვთქვათ, მაგრამ აი ვეგეტატიკურ ბალანსს რო აღადგენს, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აღიზიანებული ნაწლავის სინდრომის დროს. შემდეგი
ჩვენი სლაიდი მიუთით ჩემს მტკიცებულებას მეტნაკლებად უფრო თამამად ამტკიცებს, რომ სქემები შეიძლება გამოვიყენოთ საჭმლის მომნელებელი სისტემის კორექციისთვის და აი მოგაწოდებთ გერდის სქემას ნუქს ვომიკა გასტროეზოფაგალური რეფლუქს დაავადება, ნუქს ვომიკა გასტრიკუმელი, მუკოზა კომპოზიტომი და ტრაუმელი. თქვენ შეიძლება მითხრათ, რომ აბა დუოდენოგასტრალური რეფლუქსის დროსაც იგივე სქემას ვიყენებ და ძალიან карგი შედეგი გვაქვს. Гагезианებული ნაწლავის синдром, синдром раздраженного кишечника. Это, знаете, тайна, которая покрыта мраком. До сих пор ее до конца никто не разглядел. Да, ამიტომ ნუქს ვომიკა ნევროჰელი, იმიტომ რომ ნერვულს ფსიქოემოციური მდგომარეობის ნორმალიზებაა საჭირო, მუკოზა კომპოზიტომი და ასკოპრელი, იმიტომ რომ სულ სპაზმებშია პაციენტი და სულ ამას უჩივის. შემდეგი სტეატოჰეპატოზი, ეს არის ერთ-ერთი неалкогольная жировая болезнь печени. ეს არის არ ვიცი, ალბათ 21 საუკუნის მეორე ნახევარში იქნება ნომერ პირველი პრობლემა. თქვენ ხედავთ, აქ არის ჰეპარკომპოზიტუმი, ჰეპელი, ლიმფომიოზოტი. ლიმფომიოზოტი მე მომწონს, იმიტომ რომ დეტოქსიკაცია და სანაღვლე გზების დრენირებას ახდენს უფრო მეტად. კოენზიმობიკინონი ეს არაჩვეულებრივი ენერგოდეფიციტის მომხსნელია გამოცდილი მაგ ახლობლებზეც, ქალბატონმა მანანამ იცის ეს და ნუქს ვომიკა ჰომაკორდი, ეს არის ვაგუსის სისტემის მომრეგულირებელი მედიკამენტი. ეს პრეპარატები საშუალებას გვაძლევს, რომ კლინიკური უსაფრთხოება და კლინიკური ეფექტურობა ჩვენ გქონდეს პაციენტთან მიღწეული. ძალიან ხშირად მკურნალობთ პაციენტს და შედეგი ძალიან მალე მთავრდება. ძალიან მალე ხანმოკლეა ის კარგი შედეგი, რომელსაც ვღებულობთ მკურნალობის შემდეგ. დამერწმუნეთ, თუ ამ პრეპარატებს ჩავრთავთ პათოგენეზურ თერაპიაში და სქემებს გავაგრძელებთ, სრულად თუ არა ნაწილობრივ მაინც ზოგიერთს ჩვენ გემოვნებაზე და ინდივიდუალურად ჩვენ მიღებული კარგი შედეგი ძალიან გახანგრძლივდება. ეს იქნება კმაყოფილება პაციენტის და ექიმის, რასაკვირველია, იმიტომ რომ პაციენტები ძალიან საჭმლის მომნელებელი სისტემით ძალიან წვალობენ პაციენტები ამ პრობლემებით. ძალიან ბევრი ჩივილები აქვთ. და მინდა გითხრათ, მადლობა ყურადღებისთვის და გისურვებთ წარმატებას ამ პრეპარატების გამოყენებაში. დიდი მადლობა თუ რამე ქალბატონო შეკითხვა გაქვთ, კი პასუხი. შეკითხვები თუ გაქვთ?